ანუ პირველი ჩვენი გასვლები იყო დაიწყო ქობულეთიდან. როცა მივედით და დავინახეთ ხალხის ცოტა შეშინებული და ემოციური სახეები, ყველანაირ რაც შევეცადეთ, რომ მათი ეს ყველანაირი შიში დაგვეძლია. Და აგვეხსნა თუ როგორ რა იქნებოდა, დავამშვიდეთ ეს მოსახლეობა და ჩვენ დავიწყეთ ჩვენი გამოკვლევები. Კონტაქტები და შევდექით ჩვენ საქმიანობა. დედათა და ბავშვთა საავადმყოფოში ყველა მეოთხე დღეს მუშაობ 24 საათს. აი, როგორი არის ჩემი ერთი დღე. გამარჯობათ. Аргит санкционация, ყველაფერი მოწესრიგებული. კი, კი. კარგი, ბატონო. შემდეგ მუშაობთ კომპიუტერზე, რა თქმა უნდა, ყველანაირ ინფორმაციას კიდევ ნახულობთ კომპიუტერში, თუ რა დანიშნულებები იქნება. Ко შეუძლებთ ჩვენ საქმიანობას, დავიწყებთ სინჯარების მომზადებას, თუ ანალიზებზე არის დანიშნული მაგალითად ანალიზების გაკეთება, დავიწყებთ ანალიზების გაკეთებიდან და ველოდებით ექიმის ახალ დანიშნულებებს. ჩვენი სამუშაო დღეს სრულდება დილის 9 საათზე, ერთმანეთს კი გადავაბრებთ ამ სმენას, მაგრამ თუ ისეთი სიტუაცია არის, რომ დროის დახმარებით უნდა მეორე სმენას, ჩვენ ვაგრძელებთ მერტიან მუშაობას, სანამ არ დასტაბილურდება სიტუაციები. მოვალეობა სასტუმროდან ვასრულებდით. ამით გადავარჩინე ჩემი ოჯახის წევრები, მაგრამ ვეროცა და ამიდასტურდა კოვიდი, კი დაურეკე, რა თქმა უნდა, ოჯახში და ვაცნობე, რომ აი ამიდასტურდა კოვიდი. დედიკო, კარგი, ნუ ინერვიულებ, ეს იყო პირველი მისი სიტყვა. აი, ექთნის მოვალეობა არის ძალიან დიდი, სხვათა შორის, ძალიან ბევრ საქმეს აკეთებს ექთანი, მაგრამ ანაზღაურება მართლა ისეთია. სასურველია იყო ერთ სამსახურში, მაგრამ მეორე დღეს, როცა 9 საათზე ჩავაბარებ ჩემს მოღვაწეობას, გადმოვინაცხე ფლევათუმის NCD-ში. ჩემი ერთი დღე NCD-ში. გამარჯობათ. ანუ ეხლა უნდა ავიღოთ PCR კვლევაზე ნიმუში. რა თქმა უნდა, გონიათ, რომ ძალიან რთული პროცედურა არის და შიშის ფაქტორი ჭრდებიან, მაგრამ როცა კვლევაზე აიღებანი მუში, მე მშვიდდებიან, რომ არ ყოფილა რთული პროცედურა ნამდვილად. თავისუფლად იყავით, ჯერ ცხვირიდან ავიღოთ და შემდეგ პირიდან. ოდნა ამითხარით, ოდნა აი. სახელგვარს არეგისტრირებს ჩემი თანამშრომელი. მონაცემები შეყავს ბაზაში. საერთო ჯამში 24 საათი უნდა მიეწოდოს პასუხი, მაგრამ ჩვენი სამუშაო დღე გაუთვლელია ამ ეტაპისთვის ნამდვილად. მადლობა თავისუფალ ბრძანებით. ნახვამდის. კოვიდის შემდეგ ერთ მართლა ერთიანი გუნდად შევიქმენით. მეგობრები ნამდვილად ვიყავით, მაგრამ უფრო შეიკრა გუნდი, რა თქმა უნდა, რომ ერთიანი ბრძოლა გამოგვივიდეს ამ ყველაფერში. ადამიანებს იმას ვეყოდი, რომ არ უნდა შეუშინეთ, უნდა დავრჩეთ სახლში, უნდა ვიყოთ ყველანაირად მობილიზებული. შიშით და ემოციებით ვერაფერს ვერ გავხდებით. უნდა ავიყვანოთ ჩვენი თავი ჩვენ ხელში.